სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა ჩვენთან არს ღმერთი ქრისტეს მიერ საყვარელო მამანო ძმანო და დანო ყველას გილოცავთ დღევანდელ დღესასწაულს ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ტაძრად მიყვანებას ამ დღესასწაულის შესახებ ჩვენ წმინდა წერილში არ გვაქვს არანაირი ცნობა მაგრამ ჩვენ ვიცით ეკლესიის გარდამოცემიდან და ეგრეთ წოდებული იაკობის პროტოსახარებიდან თუ როგორ იყო ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ცხოვრება, შობა და მისი ტაძრად მიყვანება. მისი მშობლები მართალი იოაკიმ და ანა წლების მანძილზე ელოდებოდნენ შვილს და უკვე წლოვან ასაკში მათ მიეცათ შვილი და მათ ჰქონდათ ნათქვამი ღვთის წინაშე თუ ეყოლებოდათ შვილი მათ შვილს მიუძღვლიდნენ უფალს. დიდი სიხარული იყო მათთვის შობა ქალიშვილისა და თავიანთი აღთქმის მიხედვით 3 წლის ასაკში წმინდა მშობლებმა შვილი იერუსალიმის ტაძარში მიიყვანეს და ეს იყო სიხარული მათთვის, რამე თუ მათი ქალწული ღმერთს მიეწუნებოდა და ამ სიხარულის აღსანიშნავად მათ მიიწვიეს სახში თავიანთი ახლობელი და ნათესავი ადამიანები, მიიწვიეს ყრმები და ანთებული კელაპტრებით ხელში მწვალე ხის ტოტებით ფსალმუნთა გალობით მათ ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი შეიყვანეს სოლომონის ტაძარში, სადაც ღვთის განგებით კიბეებთან ტაძარში შესვლისას, ანუ სოლომონის ტაძარი შედგებოდა ეზოსაგან, სამსხვერპლოსაგან, ტაძრისაგან და კიდე ტაძარში წმინდათა წმინდა ადგილისგან. ტაძარში შედიოდა მღვდლები, ხოლო წმინდათა წმინდათაში შედიოდა წელიწადში ერთხელ მღვდელმთავარი. იქ იყო ებრაელთა ერის სიწმინდეები დავანებული, მოსეს სჯულის ფიცრები 10 მცნებისა ღვთისაგან მოცემული, აარონის კვერთხი, მანანა ზეციური და კიდე სხვა და მღვდელმთავარი შედიოდა წელიწადში ერთხელ იმისათვის რომ ელოცა და მსხვერპლი შეეწირა თავისი ცოდვისათვის და უმეცრებისთვის ერისა და ღვთის განგებით კიბეებთან ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს შეხვდა ზაქარია მღვდელი. ზოგი წმინდა მამა ეკლესიისა ბრძანებს რომ ზაქარია ეს იყო იოანე ნათლისმცემლის მამა. ზაქარია ნათესავი ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ნათესავი იოაკიმ და ანასი და ზაქარიამ ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი შეიყვანა ღვთის განგებით საღვთო აღფრთოვანებაში მყოფმა, შეიყვანა წმინდათა წმინდათაშიო და ეს იყო ნიშანი იმისა რომ წმინდათა წმინდათ ყოვლადწმინდა დედა ღვთისმშობელი შეიქმნებოდა. რამე თუ თვითონ თუ პირველი საღვთო კარავი, რომელიც
დიდმა მოსემ ღვთის უწყები დაღაშენა და ის გამოხატავდა კიდობას, რომელშიც ინახებოდა აღთქმის ფიცრები მოცემული ებრაელთა ერთათვის, უკვე ეს კიდობანი, რომელშიც ჩაისახებოდა სულიწმინდის მოქმედებით ძე ღვთისა, უფალი ჩვენი იესო ქრისტე, ხსნელი კაცთა მოდგმისა, ეს წმინდათა წმინდა და საღვთო კიდობანი ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი შეიქმნებოდა. და ეს დღესასწაული ძველი დროიდანვე 12 დღესასწაულს შორის არის და უკვე მეოთხე საუკუნეში ახსენებს მას ისეთი წმინდა მამა, როგორიც იყო გრიგოლ ნაზიანზელი. უფრო მოგვიანებით უკვე ეს დღესასწაული გახდა საყოველთაოდ აღნიშნული, აღსანიშნავი, ხოლო ასევე მეოთხე საუკუნეში კონსტანტინე მეფის და დედოფალ ელენეს დროს იქნა აღშენებული ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ტაძრად მიყვანების ტაძარი. საინტერესოა, რომ დღეს იერუსალიმის ტაძრისაგან არის დარჩენილი მხოლოდ ერთი კედელი. კედელი იმ ეზოს, რომელსაც შემოფარგლავდა. მაგრამ ზოგიერთი ცნობით კიბეები იერუსალიმის ტაძრისა, ისინი არის მოქცეული მუსულმანური მეჩეთის ქვეშ, მის საძირკველში, მეჩეთისა, რომელშიც არის ასევე ერთ-ერთი დიდი სიწმინდე, ბიბლიური სიწმინდე აბრამის ქვა, რომელზედაც აბრამმა მსხვერპლი აღუვლინა უფალს, ქვა, რომელზედაც ის მზად იყო ღვთისათვის მსხვერპლად შეეწირა თავისი შვილი ისააკი. და აი ამ კიბეებზე ავიდა, ანუ ამ ქვაზე აშენდა თავად იერუსალიმის ტაძარი, აი ამ კიბეებზე ავიდა ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი და დღესაც ეს სიწმინდე არის შენარჩუნებული. ის არის სიწმინდე არა მხოლოდ მუსულმანთა, არამედ სიწმინდე ებრაელთათვის, სიწმინდე ქრისტიანეთათვის, მაგრამ მასთან მისვლა და ლოცვა დღეს არის შეზღუდული მუსულმანების გარდა სხვა ბიბლიური ამსარებლობის სარწმუნოების, ბიბლიური სარწმუნოების წარმომადგენელი ადამიანებისათვის. რა შეიძლება ქრისტეს მიერ საყვარელნო აი დღევანდელ დღეს ჩვენთვის სამაგალითოდ ვიქონიოთ. ესეთი ტრადიცია იყო ძველ ეკლესიაში. ამ დღეს ბავშვები მოყავდათ ტაძარში. საგანგებოდ აღსარებისთვის, პირველ აღსარებას აბარებდნენ ბავშვები ამ დღეს. ასევე იყო ასეთი ძველი ტრადიცია, როდესაც ბავშვები მოდიოდნენ მშობლებთან ერთად ანთებული სანთლებით ხელში და გალობით. და აი ერთ-ერთ ეკლესიაში
არის ასეთი ძველი ტრადიცია შემორჩენილი მართლმადიდებელ ეკლესიაში, პოლონეთის ეკლესიაში. ამ დღეს მამები, მშობლები, მაგრამ მამები განსაკუთრებულად სანთელს აკეთებენ თავიანთი შვილებისათვის და აი მშობლის მიერ გამზადებული სანთლით შვილები გალობით მიდიან ტაძარში. საქართველოში არსებობდა ესეთი ლამპრობის დღესასწაული. დღეს ის შემონარჩუნებული არის სვანეთში და ეს ლამპრობა რამოდენიმეჯერ იყო წელიწადში. დღეს ლამპრობასთან აი ჩვენ ვაკავშირებთ ზოგჯერ აი ცეცხლის დანთებას და რაღაც ისეთი ცოტა წარმართული სახით ხდება ამ ქრისტიანული ტრადიციის აღნიშვნა დღევანდელ დღეს ეს ახალგაზრდა გოგო ბიჭები დაუოჯახებელი ახალგაზრდები იკრიბებიან რაღაც ასე ვთქვათ სიმღერა არის ცეკვა თამაში გადაახტებიან ამ ცეცხლს რაღაც სურვილებს ჩაიფიქრებენ მაგრამ პირველ რიგში მინდა გითხრათ რომ ლამპრობის დღესასწაული ამ თვითონ შეიძლება ამ სახელმა ლამპრობისა მიიღო კავშირი რაღაც ანთებულ კოცონთან ცეცხლთან მაგრამ ლამპრობა ეს არის დაკავშირებული კელაპტართან მინდა გითხრათ წელიწადში რამოდენიმეჯერ იყო ასეთი დღე ლამპრობისა როდესაც ანთებული კელაპტრებით ქრისტიანები მოეშურებოდნენ ტაძრისაკენ და აი ამ ანთებულ კელაპტარს მათ ისინი მიასვენებდნენ ტაძრიდან თავიანთ ოჯახებში. დღეს ჩვენ ამას უმეტესად ვაკეთებთ დიდ ხუთშაბათს, როდესაც კითხულობთ ვნების სახარებებს და მაგის შემდგომ ანთებული კელაპტარი მიგვაქვს ოჯახში, მაგრამ ეს რამოდენიმეჯერ ხდებოდა, მინდა აღნიშნო და კარგი იქნება რომ ეს ტრადიცია აღდგეს ქრისტიანულ ოჯახებში აღდგეს მორწმუნე ადამიანების, ეკლესიური ადამიანების ოჯახებში, როდესაც თუნდაც დღევანდელ დღეს მშობლები თავიანთ შვილებს გაუმზადებენ სანთელს, არა მხოლოდ დედა და ნუ დავავალებთ ამას დედას, როგორც შვილებთან, ესე თქვა შვილების გამზრდელსა და მოვლას, არამედ მამა, ხო ვამბობ ეს იყო აი მამა როგორც ქრისტიანული ოჯახის თავი და მაგალითი შვილებისათვის მამამ დაამზადოს ეს სანთელი და თავიანთ შვილებს მისცეს, დააკავოს და მათთან ერთად მთელი ოჯახი მოვიდეს ტაძარში. და შევავედროთ ჩვენი შვილები ყოლაწმინდა ღვთისმშობელს. დედა ღვთისმშობელი იზრდებოდა იერუსალიმის ტაძარში. გარდამოცემა ბრძანებს რომ ის იზრდებოდა ხელსაქმის კეთებით, ლოცვით, საღვთო ჯულში განსწავლით და რა თქმა უნდა ყოლაწმინდა დედა ღვთისმშობელი არჩეული იყო შობითგანვე ამ დიდი და საოცარი საიდუმლოების აღსრულებისთვის, რათა ის ყოფილიყო დედა უფლისა და მაცხოვრისა და მესიასი იესო ქრისტესი, რათა მას ადამიანს დაეტია შემოქმედი ცისა და ქვეყანისა დაუტევნელი ამ სამყაროსათვის ქრისტე ღმერთი ხსნელი ჩვენი და
დედა ღვთისმშობლის სახე და მაგალითი ყოველთვის იყო მისაბაძი ქრისტიანებისათვის, მისაბაძი ყრმა ქალწულებისთვის, მისაბაძი ქალიშვილებისათვის, მისაბაძი ქალბატონებისათვის. და ეს მაგალითი ჩვენ არ უნდა დავკარგოთ ქრისტეს მიერ საყვარელო. ჩვენ შვილებს უნდა ვასწავლოთ. ესეთი საინტერესო წესი არსებობს აღმოსავლეთის ქვეყნებში. ბავშვის კი არა ადამიანის ასაკს ითვლიან არა ჩვენსავით დაბადების დღიდან, დაბადების მომენტიდან, არამედ იმ ჟამიდან, როდესაც ბავშვი ჩაისახება მუცელში. იქიდან თვლიან ადამიანის ასაკს. და თუ ჩვენ ვიტყვით, რომ არის 1 წლისო, ისინი იტყვიან არის 2 წლისო. და იოანე ოქროპირი ბრძანებს, რომ დედებმა თავიანთი შვილები უნდა აღზარდონ არა 3 თვის ასაკიდან, არა დაბადების დღიდან, არამედ მუცლად ყოფნის დროიდან. იქიდან იზრდებიან ჩვენი შვილები. იმიტომ რომ ისინი იზიარებენ ყველაფერს, რასაც შეეხება მშობელი დედა. ყოველივეს იზიარებენ და იზიარებენ მამის სიკეთესაც და მამის ბოროტებასაც. აი ამგვარად ავზარდოთ ქრისტეს მიერ საყვარელო ჩვენი შვილები. ამგვარად ამ ჟამიდან ვასწავლოთ მათ სიკეთე, ვასწავლოთ მათ გონიერება, სიბრძნე, ვასწავლოთ მათ სიყვარული. და მაშინ ჩვენი შვილები ჩვენ გაგვახარებენ. იქნებიან ჩვენი ცხოვრების, ჩვენი მოხუცებულობის სიხარული და შემწენი. აი ეს უნდა გქონდეს ჩვენ მიზნად. ასეთი აზრი უნდა გაგვაჩნდეს და უნდა ვცდილობდეთ მის განხორციელებას ქრისტეს მიერ საყვარელო. მიუხედავად ბევრი სირთულისა, მიუხედავად იმ ნერვიულობისა, რომელიც შეიძლება ადამიანს დღეს ხვდება, ჩვენ უნდა ვცდილობდეთ ამას. იმიტომ რომ საბოლოოდ ჩვენი შვილებით გავიხარებთ და არა იმით რა ვიშოვე მე, რა შევქმენი, რაც არ უნდა ვიშოვო და შევქმნა ვისთვის მინდა. ისევ ჩემ შვილებს უნდა დაუტოვო ეს ყველაფერი. და თუ ჩემმა შვილმა ეს ყველაფერი სიკეთეში, ბედნიერებაში, თავისთვის, მისირგვლივ მყოფი ადამიანებისთვის და მშობლისთვის არ მოიხმარა, მაშინ რაღა იქნება? მაშინ ბედნიერება უბედურებად გვექცევა. და ამის მრავალი მაგალითი გვაქვს ჩვენ. და ამიტომაც ვიფიქროთ ამაზე, ვილოცოთ ამისთვის. ვცდილობდეთ ამის განხორციელებას, რომ ჩვენი შვილები სწორად გავზარდონ. და მივცეთ მათ მაგალითები უკაცრავად და არა ვარსკვლავებისა, პოდიუმის თუ ტელეეკრანების, არამედ მაგალითები ღვთის წინაშე სათნო ცხოვრები ადამიანების, ერიშვილების, ქვეყნის მოყვარული და ადამიანის მოყვარული ადამიანების მაგალითები ვაჩვენოთ და ვასწავლოთ მათ. და პირველ რიგში ეს შევეცადოთ და განვახორციელოთ
ჩვენი მაგალითით. რაც არ უნდა უთხრათ ჩვენ შვილებს, თუ ჩვენი მაგალითი არ იქნება, ჩვენი სიტყვა ტყუილად შეიძლება გამოჩნდეს. მათთვის როგორც ტყუილი, როგორც არაფრის თქვენი და ლიტონი იქნება ჩვენი სიტყვა და თუ ჩვენ შეიძლება ძალიან მცირედი ვუთხრათ, მაგრამ მაგალითი თვალწინ იყოს მათთვის, ჩვენი შვილები ამას გაიზიარებენ აუცილებლად და განსაკუთრებულად ეს მცირე ასაკში იქნება, მცირე ასაკიდან იქნება. ამიტომაც შევეცადოთ და ნუ გონია რომ პატარა არის ბავშვი და მას არაფერი არ ესმის. ძალიან კარგად ესმის. ძალიან კარგად ხედავს და იმახსოვრებს. ყველაფერს იმახსოვრებს. და ამიტომაც მშობლებმა ჩვენი ენერგია სწორად დავხარჯოთ ჩვენი შვილების სწორ და კეთილ აღზრდაში. ყოვლადწმინდა დედაღვთისმშობელმა ყველას შეგვაძლებინოს ჩვენი შვილების აღზრდა სულიერისა და ხორციელისა. მერთმა რავალს დაგასწრო.